ხუთ შაბათი შორენა ბეკაშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-113. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. აი დაგიბრუნდით თეო ღვალაძესთან ერთად. მოგესალმებით თეო. მოგესალმებით. ძალიან მაინტერესებს ყოველთვის მოდა და მე მგონი არ არსებობს ქალბატონი და არც მე მგონი არა მამაკაცებში უფრო ალბათ იშიათეთ, მაგრამ ქალბატონებს მოდი დავითანხმე რომ უფრო მეტად აინტერესებს მოდა, მოდის სიახლეები, რა ტენდენციებია, რა ფერებია, როგორი კაბები უნდა მოვიმაროგოთ ახალი სეზონისთვის. თეო ღვალაძე, ნოვანის და ძნებელი. კიბეთელი. მოგიყევი თუ შეიძლება, რატომ გაგიშთა ეს იდეა? კიბეთანა, ბრენდი დაახლოებით 4 წლის წინ დავაარსე. ეს არ არის ჩემი ძირითადი პროფესია, დავამთავრე ბიზნეს ადმინისტრირება, თუმცა ვთვლი რომ ეს გამოცდილება საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანია, კი ბრენდის ეს სწორად წარმართვაში და დაგეგმვაში შემდეგ. უშუალოდ ჩემს ამჟამინდელ პროფესიას, ანუ დიზაინერობას რაც დავიწყე, ეს იყო ჩემი ბავშვობის უდიდესი ოცნება. ყველაზე ბედნიერი კი ჩემთვისაც ყველაზე ბედნიერი ვიყავი, როდესაც აი პატარა ბებიასთანაც ვიჯექი და ჩემს ოჯინებს უკერავდი კაბებს და შემდეგ უკვე დიდობაში საკუთარ თავს მეგობრებს და ასე და ასე შემდეგ. და როდესაც უკვე ჩავაბარე ბიზნეს ადმინისტრირება დავამთავრე, ყოველთვის მქონდა სურვილი რომ როგორც კი პატარა რაღაც საკუთარი დანაზოგი მექნებოდა, დამეწყო უკვე ამ სფეროში ფეხის ადგმა, ესე რომ ვთქვათ. საკმაოდ პატარა ვიყავი, TPC ბანკში დავიწყე მუშაობა, კარგად მახსოვს. და ბანკიდან გადმოიტაცე მოდის სფეროში. კი, 19 წლის ვიყავი და როდესაც აი რაღაც საკუთარი შემოსავალი მქონდა უკვე და შემეძლო რომ ამ სფეროში პატარა ნავიჯები გადამეთქა, მაშინ რომ დავიწყე ჩემ მეგობართან ერთად, ძალიან კარგად მახსოვს. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ აი მე არ ვარ იმისთვის შექმნილი, რომ ვიჯდე ბანკში, თუნდაც ძილის 10-დან საღამოს 10-მდე, მე უნდა თავისუფალი შრომით ვიცხოვრო. ეს შეგრძნება იყო შენთანაც. იცით რა არის? მე ვთვლი რომ აი ეს მომსახურების სფერო ძალიან დამეხმარა ჩემს საქმეში, იმიტომ რომ როდესაც კი ადამიანთან ურთიერთობა მე ანუ უშუალოდ კლიენტებთან მქონდა, მუდმივად შეხება დღეში ალბათ 2000-თანაც კი, ანუ ესე იყო და ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერების წყარო იყო. ეხლაც ესეა, თუ როდესაც თავისუფალი დრო მოგდა სამკერვალოში არ ვიმყოფები ან რაიმე სხვა საქმეზე, ვცდილობ რომ ჩემს მაღაზიაში ჩემს მომხმარებლებთან თავად ვიყო და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერების წყარო. მიყვარს ჩემ მომხმარებლებს ვუთან, ესე რომ ვთქვათ კომუნიკაცია და ურთიერთობა მიხარია, რომ ვარგებ მე თვითონ, რომ მოსწონ, ძალიან რო უხდება და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება. ის დიზაინერი, აი ხშირად რეალიტი შოუებში და გადაცემებში ხედავ ხოლმე, ანუ თვითონ აი ეს მართლაც რაღაც სიამოვნების ნაწილია, ეთქობა რომ გამოდის მომხმარებელთან და თვითონ არგებს კაბას. კი, ესა ნამდვილად ყველაზე დიდი სიამოვნება და როდესაც უკვე შემეწყო რომ ეს გამეკეთებინა საკუთარი შესაძლებლობებით, მაშინვე დავიწყე და ნელ-ნელა მუშაობდი კიდევ TPC-ში და ნელ-ნელა უკვე დავიწყე ამ შემდეგ JSL-ში, შემდეგ კლინიკაში, მაგრამ ეს სფერო იყო ყველაზე დიდი. კი, კი, რაც ყველაზე დიდ სიამოვნებას მანიჭებდა და მინდა და პერიოდი ძალიან ბევრმა დაიწყო, აი ბუმი იყო ყველას უნდა და დიზაინერობა და მათ შორის მეც ალბათ, მაგრამ იცით რა არის? კი, კი, აი ზოგადად მეც ახლა ძალიან შეიძლება მე ასევე ჩემი ბრენდის გარდა მაქვს ქართველი დიზაინერების ჯგუფი, პეიჯი, ინსტაგრამი, შოურუმებს ვაკეთებ სხვადასხვა მონელებში, ძალიან ბევრ დიზაინერთან დამწყებთანაც უკვე განვითარებულთან მაქვს ძალიან ხშირი კომუნიკაცია, ზუსტად ვიცი რა გზებს გადიან, როგორ რანაირად და აი ალბათ არ ვიცი თუ ეს სფერო აინტერესებს ადამიანს და უყვარს, გონია რომ ქალისთვის ამაზე კარგი სფერო, ამაზე სასიამოვნო არ არსებობს, იმიტომ რომ წარმოიდგინე ხო თან კერავ კაბას, ნუ ყოველთვის რასაც კერავ ის მოგწონს შენ, იმას ჩაიცმევდი შენ, ისეც არასდროს შეკერავ რაც არ მოგწონს. კი და ყოველზე დიდი სიამოვნება აი როცა რაღაცას ჩახატავ, წარმოიდგინე და ის მერე რო შეიკერებ და ის გამოდის რაც გინდა რომ იყოს, აი ეს არის ყოველზე დიდი სიამოვნება. ანიმაზე უკეთეს.
ისი. კი, ნამდვილად. ვითხარი, შენი საყვარელი ფერები, რა ფერებთან გიყვარს მუშაობა? ზოგადად, იცით როგორ არის? როგორც აი მოდაში თქვა, ეხლა არის ძალიან ლავანდის ფერი, მუქი მწვანე, წლის ფერები, ყველაზე მოთხოვნადი ფერები. შესაბამისად, შენც რაღაცა აი ამ ფერებს ურჩევ, შემდეგ ლუქებს უხამებ და ჯდება შენში ესე რომ თქვა მუშაობაში ხო? მოდის ტენდენციას ფიქრინდა ყოველ და რა ფერებიც არის მოდაში შენც? კი, კი, ნამდვილად. თუმცა ვფიქრობ, რომ შავი ყველაზე ელეგანტურია, ყველა ქალს უხდება. შავი ყველაზე საყვარელი ფერია. მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ, რომ ჩვენი კოლექციები მაქსიმალურად ფერადი ყველანაირი იმის იყოს, კი, კი. როდესაც აი ელეგანტური გამოსასვლელი კაბა რაღაცა იმ სადღაც მიდიან, მაინც ძირითადად ჩავზე ყველაზე დიდი მოთხოვნა. არ ვიცი ზოგადად საქართველოსი ეს მხოლოდ ასე, იმიტომ რომ ჩვენ უცხოელი მომხმარებლები ძალიან ბევრი ყავს, მაგალითად რუსები უფრო ფერად ქსოვილებს აჭიჭებენ. არ ვიცი აი წონიდან გამომდინარე შეიძლება არის ეს რომ შავში აი უფრო. არა, მე ვფიქრობ რომ უბრალოდ ქართველებს გიყვარს შავი ფერი, იმიტომ რომ ჩვენთვის მაინც განსაკუთრებულად ელეგანტურია და ჩვენს ასე ვთქვათ კანს და თმის ფერს უფრო მეტად უხდება. კი, ნამდვილად. პრომეტად გამოკვეთავს მას ფორმებს. ხო, მითხარი, მე დავათვალიერე შენი გვერდი, ასე ვთქვათ, ბესტსელერი კაბა, რომელიც არ ვიცი, ძალიან ლამაზ ფერებშია და მე სახში აღნიშნე კიდეც საოცარი ლამაზი, ანუ იმდენად სადა, მარტივი, მაგრამ ძალიან ქალური და ნაზი. რამდენი დრო გჭირდება? თუ აი უბრალოდ რაღაცა მოგაფიქრდება და უცბად ქმნი საოცრებას. ანუ ესე რომ ვთქვათ, ძირითადად მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ჩვენ არ გვაქვს ყოველდღიური სამოსი, არ ვქმნი ძირითადად ამ კი პანდემია მოიტანა, რომ ეს ორეულები და კიკი და შესაბამისად ფეხი აუცილებლად უნდა აგვეთქვა და ჩვენთანაც იყო, მაგრამ ჩვენი ძირითადი ხაზი ანუ ესეთი არის, უფრო გამოსასვლელი, დახვეწილი, არა ყოველდღიური. აი თუ ქალბატონი სადღაც მიდის ქორწილში, ჯვრის წერაზე, ნათლობაზე, კი, აი აუცილებლად, აი ამ შემთხვევაში იციან, რომ ჩვენთან რაღაცა კაბას აუცილებლად შეერჩევენ. შესაბამისად მეც ძალიან მიხარია, რომ ეს ცოტა ისეთი ისეთ სამოსკვნე, რომ აი ქალის სიძლიერეს, მის ფორმებს და იმებს ყოველთვის ვცდილობთ, რომ ხაზი გავსვათ და დახვეწილი ისეთი კლასიკური და მაქსიმალურად ლამაზი სამოსი შეუძლებელი. არის თქვენთანაც, აი ძალიან შემოვიდა ერთი პერიოდი მბზინავი, თვლებით გაწყობილი კაბები და ფისერებით მოქარგული კაბები, შეიძლება თქვენთანაც გავსე? კი, კი, ჩვენ არ ვიცი, ანუ ძირითადად და ახალწელს ვაკეთებთ ხოლმე ბრწყვიალო კოლექციას და ძალიან მოთხოვნე და სხვათა შორის არ არის ხშირ ბევრი დიზაინერი ამ ბრწყვიალო ქსოვილს არ იყენებს, თუმცა ჩვენთან ყოველთვის არის აი ცალკე ესეთი სტენდივით გამოყოფილი, სადაც მხოლოდ ბრწყვიალო კაბებია გამოსასვლელი და ნუ ძირითადად შოუებისთვის, ახალწელ გადაცემებისთვის ძირითადად იქიდან ირჩევენ ლუქებს. კი, რა პერიოდია ყველაზე მეტად მოთხოვნადი ასეთ საღამოს კაბებს? ადრე იყო, ყველამ ვიცოდით, რომ ნუ ბანკეტების პერიოდი იყო ბუმი. როდესაც მინდოდა ჩემკერავთან რაღაცა შეკრა, არა მეუბნებოდა, რომ ეხლა მოდის ბანკეტების სეზონი, დაბანებე დავი. და ესეთი პერიოდი გვაქვს ჩვენ ახლა ნამდვილად. ბანკეტების, ჯვრის წერების, ქორწილების, აი ძალიან ისეთი პერიოდია. ქორწილების საქორწინო კაბებსაც. კი, კი, საქორწინო კაბებსაც ვცდილობთ ხოლმე. კი, თუ დრო გვაქვს და ამის შესაძლებლობა და თადარიგი დავიჭირეთ, აუცილებლად. კი, და გვაქვს ფოტოებიც მე, მაგრამ უშუალოდ რახან ამ ხაზზე არ მუშაობთ ესე ძირითადად, არ ვცდილობთ, რომ ჩვენი გვერდი ამითი დავტვირთოთ. ეხლა არის ძალიან მოთხოვნადი ჩვენი კაბები ამ პერიოდში და ნუ ახალ წელს კიდევ განსაკუთრებული პერიოდია ჩვენთვის, როდესაც განსაკუთრებული სამზადისი გვაქვს ახალ კოლექციაზე, ახალ მოდელებზე, ახალ ქსოვილებზე და ესე შემდეგ. და საიდან მოდის აი ეს ასე ვთქვათ, აი რაღაც საოცარი კაბის შექმნის სურვილი, აი საიდან? ხან ამბობენ, რომ როდესაც ძველ ჟურნალებს ვათვალიერებ, იქ პოულობ ბევრი დიზაინერი ასე ამბობს ხოლმე, რომ წინა წლის ჟურნალები და ყოველფერი მეორდება, მოდა ბრუნავს, კი, და რაც თქვა დედაჩემის კაბაიც მოგშენოხული, რომელსაც ეხლა მე თვითონაც ძალიან ბედნიერად ვატარებ, ნამდვილად ესია. თუმცა აი შენთვის რა არის? ჩემთვის ამ შემთხვევაში როგორ არის, იცით, მე პატარაობიდან ვაკეთებდი რაღაცა ჩანახატებს. ხო, უცბად რაც გაგახსენდა. ხო, შეიძლება ჩემ წარმოსახვაში და ეხლა ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი გადავხედავ ყოველფერს და იქიდან რაღაცა დეტალს ავიღებ, იქიდან რაღაცა დეტალს ავიღებ, იქიდან რაღაცა დეტალს ავიღებ და ყოველთვის აი არ ვიცი რატო, მაგრამ
ქართველი ქალის სილამაზე არის ჩემი რაღაცა ინსპირაციის წყარო. ძალიან ხშირად ყოფილა რომ დამინახავს აი ქუჩაშიც დამინახავს აი სილამაზე ნამდვილი ქართული სილამაზე. და უცბად წარმოიდგინე რა მოხდებოდა. კი და აუცილებლად აი ფურცელზე იქვე რაღაცა აღწერა გამიკეთებია რომ არ დამიწყებოდა მერე. აი და ესე შემდეგ რაღაცებს ვაერთებ ხოლმე რაც მგონია რომ უკეთესი იქნება. ხშირად ყოფილა ისე რომ არ გამოსულა ისეთი როგორიც მინდა და მაგრამ ძირითად შემთხვევაში ცდილობ და აი როდესაც არ გამოდის მიგიტოვებია თუ ცდილობ რომ არა იცი რა ცდილობ რომ გამოვასწორო აი რაც არ გამოვიდა იმ დეტალს რამოდენიმეჯერ ვამუშავებ შემდეგ კონსტრუქტორთან ერთად და შემდეგ საბოლოო ჯამში ვთვლი რომ მაინც კარგად გამოდის ეს სილუეტი ახლა მოდაში აი ხანდახან ამბობენ რომ ვერ გაიგებ რა არის მოდაში იმდენად მრავალფეროვანია აბსოლუტურად განსხვავებული სამოსი აცვიათ, იმიტომ რომ ისიც არის მოდაში, ისიც და საბოლოოდ გამოდის რომ ვისაც რა მოსწონს, ის უნდა ჩაიცვას და ის არის მოდაში. და მაინც რა სილუეტია წელს? რა გავითვალისწინოთ? წელს აი ძალიან აქტუალური ბუმი იყო ესე რომ თქვათ, აი 80-90-იანი წლების გა ესე ის ისელორანის ჩვენება რაც იყო დიდი მხრებით პიჯაკები, კაბები, ან ჩვენც ძირითადად ესეთი მკლავებით გვაქვს გამოყოფილი დიდი მკლავებით გვაქვს ახლა კავები და ამაზე ძალიან დიდი მოთხოვნა და ფიქრობ რომ ნამდვილად ძალიან ლამაზია და უხდება ანუ რაღაც განსაკუთრებულ იერსეს ამაზე არის ანუ ძირითადად რაც კი მოდის კურეულები იყო ძირითადი დატვირთვა ამაზე იყო და ძალიან შემოვიდა კიდევ აი თავისუფალი სტილის კაბები ესე რომ თქვა, როდესაც ანუ რომელიც შეიძლება როგორც ხუსულზე ჩაიცოდა ძალიან გამაფრანჭული იყოს, როდესაც შეიძლება რომ უბრალოდ რაღაც კლასიკურ ფეხსაცმელზე ან სპორტულ ფეხსაცმელზე და ყოველდღურად ეს გამოიყენო. სპორტული და კლასიკური ფეხსაცმელი ძალიან აირია, იმიტომ რომ როდესაც აცვიათ სპორტულზე ხუსლი, ეს ცოტა გამაოგნებელია, მაგრამ ნუ უნდა მივიღოთ ასე თქვა. როდესაც აცვიათ კლასიკურ კაბაზე კედი და ამას საკმაოდ წარმატებულად იხდენენ ჰოლივუდის ვარსკვლავები, ანუ გარეგნულად ცოტა უცნაურია, მაგრამ იმდენად საინტერესოა რომ მოგწონს. კი და ტენდენციებში შემოაქვს ჩემდე გაუცილებლად. ფერები რა უნდა გავითვალისწინოთ? მოდის ზაფხული, რა ფერები უნდა გავითვალისწინოთ? ფერები რა უნდა იყოს ჩვენს გარდირობში აუცილებლად? აუცილებლად. აი ხო მაგალითად ჩვენ გვაქვს შაშვებული ძალიან ესეთია, წინა წელსაც ხონა და ძალიან დიდი ბუმი და მოთხოვნადი პროდუქტი გახდა ჩვენ და სხვათა შორის არ მინახავს, ანუ არც მინახავს, ჩვენ გვაქვს ძალიან ბჭვიალო პარეოები, რომელსაც ისე მოსაცმელადაც იყენებენ, ანუ არა მხოლოდ კუპონიკზე, კი, აი უბრალოდ ზედაზე შეგიძლია ჯინსეც მოიცადო და უღომაზე, აი ძალიან ყურადღებით უნდა ჩაუჭდეთ თქვენ გვერდს, მე მგონი. კი, აი და ძალიან ესეთი, ოღონდ ეს არის უფრო ესეთი დახვეწილ ფერებში ვცდილობ და ესეთი არ გამოვიდეს ძალიან კი, კვეთრი და უკვეთრი ფერებს არ ვიყენებ. ხორცისფერი, ღია ვერცხლისფერი, ღია ოქროსფერი, რომელიც რუჟს განსაკუთრებულად უხდება და არ ყვირის ძალიან ისეთი არ არის ძალიან ლამაზია. და აი როდესაც უბრალოდ შემოცმა გინდა ხალათის აუზზე და უკვე აი ძალიან ლამაზად გამოიყურე. აი ზუსტად ესეთია ნამდვილად. და აუზზე მომინდა უკაც რა. ბრწყვილა ხალათის შემოცმა. ვითხარი ქართველი დიზაინერების შოურუმს აკეთებ. როგორ უძლებ ამ სილამაზეს და როგორ არიცმე ყოველდღე სხვადასხვა სამოს? ზოგადად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენს მომხმარებლებს. ანუ ადრე არისო ესეთი მოთხოვნადი დატვირთული ეს ქართული დიზაინერები და რაღაცნაირად ძალიან გული მწყდებოდა და ეხლა ტენდენცია შეიცვალა. ძალიან ბევრი მომხმარებლები ყავთ ქართულ დიზაინერებს. იცი რა, სასწაული თაობა წამოვიდა, ისეთ საოცარ ტანსაცმელს ქმნიან, რომ არ ჩამოუვარდებიან არც ერთ წამყვან ბრენდს, ასე რომ ხანდახან ისეთ საოცარ რაღაც მინახია, რომ გაკვირვებული ვარ ხოლმე, როგორ რანაირად. როგორ შეძლეს, კი, აი ნამდვილად ესია და ძალიან მიხარია, რომ ხარისხი რამდენად შეესაბამება. ისიც რა არის, ზოგადად აი ყველა რაღაცა, ყველა აი ჩვენთვისაც ხარი ხერხეთ ძალიან წარმატებული დიზაინერი, აი ავთანდილი, რომელმაც 30-40 წლის წინ დაიწყო მოღვაწეობა ამ სფეროში და უკვე ძალიან წარმატებული რაღაც თავისი ნიშა აქვს უკვე და ანუ კი ან აი რაღაცა მსგავსი უკვე ძალიან ესეთი ცნობილი და ძალიან ფეხზე დამდგარი ასე ვთქვით. კი, კი, დიზაინერები. ამათაც ხო რაღაცა გზა გაიარეს, ეს ხო არისო თავიდან. აი ვფიქრობ, რომ ამ ხრივაც ანუ იმ ხელა კონკურენცია გაჩნდა ამ კუთხით, რომ იხვეწება ყველაფერი და საბოლოო ჯამში მიდიხარ
ხარ იმაზე, რომ თუ ხარისხიანი არ გააკეთე შენ იმას დიახ. ვერ იარსებებ. ხო, როდესაც თავიდან იყებ და ხო იყო მარტო ავთანდილი, თამუნა იგორო, ყო, ანუ თიცე ჩამოსაცვლელი დიზაინერები და ეხლა მართლა ანუ იმდენია რომ თუ რაღაცით არ გააკვირო, არ მიიზიდე და არ დაიმკვიდრე შენი თავი, მართლა ძალიან რთულია ამ სფეროში. ნამდვილად ესია და მიხარია რომ ესეც ჯანსაღი კონკურენცია არის, მოთხოვნა არის და ანუ უცხოელებიდან კიდევ უფრო დიდი მოთხოვნა არის. აი ჩვენ ახლა გალერეა თბილისში ქონდა ძახლობთ წელიწადნახევარი შოურუმი და აი სა ინფორმაციაშიც რომ მიხვიდოდი და იკითხოდით ყველა ქართველ დიზაინერების შოურუმის ად იყო კითხულობდა და ის მოსწონთ. აი იმიტომ რომ ზარათი, მანგოთი ან რა სუგინდო რაღაცა ესეთი ბრენდებით ვერ გაარკვევ. ეს მათთანაც ძალიან ბევრია, ეგ არის ქართველთან არის ესეთი ბრენდები ხო? და ეს ქართული ის არის ძალიან მოთხოვნადი და ახშირად ესე შემოდიან და საჩუქრებად მიაქვს ეს ქართული დატვირთვით. მე ვიცი, ერთი ჩემი მეგობარია დიზაინერი და მეუბნება რომ ანუ ქართველი მომხმარებელი მხოლოდ 20%-ია, დანარჩენი მუშაობ საზღვარგარეთ. ანუ იმდენად გამიკვირდა რომ წარმოვიდგინე ქართველები ანუ მაინც არ ვეცნობით თუ არ ვაღიარებთ ბოლომდე თუ რატო 20% რატო? იცით რა არის? ალბათ ზოგადად ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარეც არის, თან საკმაოდ ბევრი დიზაინერია უკვე ბაზარზე და შესაბამისად თუ ქვეყნის გარეთ არ გაიტანენ პროდუქცია ძალიან გაგიჭირდება რომ განავითარო შენი შენი სფერო და განვითარდე, იმიტომ რომ ძალიან შრომატევადი და ძალიან ბევრი ჭირდება. იმ მიხედავად იმისა რომ არის ძალიან სასიამოვნო და აი გიყვარს ის საქმე რასაც აკეთებს, ეს არის ძალიან შრომატევადი საქმე, ძალიან დიდი ყურადღება, დრო, ენერგია ჭირდება ნამდვილად და თუ არ განავითარე ეს მხარე რომ გაიტანო ქვეყნის გარეთ, ფიქრობ რომ რაღაც ეტაპზე ვეღარ განაგრძობ. ამიტომ შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენც აი მაგალითად უშუალოდ ჩემი კავებით ქუვეითში გახსნეს უშუალოდ ჩემი კავების მაღაზია, ყაზახეთში გზავნით, დუბაიში ძალიან მოთხოვნადია, კი აი ძალიან კარგი, ეს მაღაზია, ეს ბრწყვიალა მაღაზია, ბრწყვიალა კაბები მოკლედ. ეხლა მომიყევი, რაც ყველაზე საინტერესოა, სახელოსნოში რა ხდება. აი რა პროცესია, როდესაც მიდის ეს ნაჭრების ფრიალი, ზომები, ეს ისე მკერავებსაც პოულობ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან დახოწილი ნაკერი უნდა იყოს, რომ ყველაფერი შესრულებული იყოს დიდი სიზუსტით. აი იქ სახელოსნოში რა ხდება, კულუარული აბებით. ის ხოთეშერი მე მაქვს ძალიან ესეთი პატარა 40 კვადრატამდე სახელოსნო ჯერჯერობით, 4 მკერავი მყავს დასაქმებული, რომელიც აი ფაქტიურად მეორე ოჯახი წევრია, ან მეორე ოჯახია ჩემი ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ დღის გარკვეულ დროს კერავ უდიდეს დროს ვატარებ მათთან ერთად და უკვე რაღაცა ძალიან შევეწყვეთ ერთმანეთს, გადანაწილებული გვაქვს ის იმას აკეთებს, ის იმას და ხშირად ვცდილობ ხოლმე რომ ინსტაგრამზეც, ფეისბუქზეც ლაივის საშუალებით ჩავრთოთ ხოლმე ჩვენი სამუშაო პროცესი, რაც ძალიან ინტერესებს. აი როგორ იქნება ახალი მოდელი? კი და ძალიან მოსწონს ჩვენს მომხმარებელს და თუ რაღაცას მე გვიზიარებენ, აი ამას დავამატე ან ამ ფერს გავაკეთებდი ან რაღაც. უშუალოდ ქსოვილებს რაც შეეხება ძირითადად თურქეთიდან, ანუ თურქეთში არის ხოლმე ყოველ 6 თვეში ერთხელ ქსოვილების ფესტივალი, ესე რომ ვთქვათ, სტამბულში. იქ მივდივართ და შესაბამისად ვარჩევთ ჩვენთვის რა არის მნიშვნელოვანი. რამდენად შეძლებთ იმას, რომ აი ქსოვილის ფასი, ვიცით რომ კარგი ქსოვილი არ არის იაფი და აი კაბის ფასი საბოლოოდ იქ ხომ უნდა იყოს გათვალისწინებული მკერავის ჰონორარი, ანუ ყველაფერი მაღაზიის ჰონორარი, ანუ ყველაფერი ის რაც ჯდება ერთი კაბა. აი რამდენად შესაძლებელია რომ ისეთ ფასში დაიდოს კაბა, რომ მე ვთქვათ, ხელმისაწვდომი იყოს და არ იხუმრონ ფეისბუქზე რომ ეს ქართველი დიზაინერის კაბაა და თუ შანელის ისეთი ფასი აქვს. კი, ნამდვილად, ესეც ალბათ ნამუშევრიდან გამომდინარეც არის, ანუ რამდენად დიდი დრო სჭირდება ამ კონკრეტულ კაბას ჩვენ მაგალითად ესე გვს, ანუ და სხვათა შორის ეს ჩემი ანუ ბიზნეს ადმინისტრირების განათლებაც სამხრივ ძალიან მეხმარება, რომ ეს ყველაფერი სწორად განსაზღვრო. მაქსიმალურად ვცდილობ, აი მაქსიმალურად, რადგან ჩვენ მაინც საქართველოში ვცხოვრობთ და არ არის ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა იმდენად ისეთი, აი უცხოელებისთვის, არაბებისთვის და იმისთვის, აი რაღაცა რომ ვეუბნებით თქვა რაღაც კონკრეტული კაბა როგორ 175 ლარი მანქანა, აი ხო რაღაცა ძალიან ის არის და ხო
და რადგან ძირითადად ქართულებზეც მუშაობთ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართული მომხმარებელი და ყოველთვის ვცდილობ რომ მათთვის ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი პროდუქცია ყოველფერში თვალისწინამდე და აი მაქსიმალურად ვცდილობ რომ ძალიან ხელმისაწვდომი ფასები გქონდეს მიუხედავად იმისა რომ ქსოვილი ძალიან ხარისხიანი და ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ხარისხიანი პროდუქცია შექმნა ვცდილობ ვითვალისწინებ აი ეკონომიკურ მდგომარეობას და იმის მიხედვით ვსვავთ ფასებს მაქსიმალურად. ფასდაკლებები თუ არის ხოლმე, აი თქვა, რომ 8 მარტს სიყვარულის დღეც ახალ წელს ფასდაკლებები თუ გაქვს ხოლმე? ფასდაკლებები სპეციალური რაღაც ესე დოლურასავითაც გვაქვს ხოლმე, რომ მომხმარებელი შემოდის, იღებს და რაც ამოვაი ფასდაკლებას იღებს ყველა დიზაინერთან ესეთი აქტივობები ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე და სხვა წეშერის ძალიან კარგად ამართლებს და ძალიან ძალიან უხარიათ, იმიტომ რომ ის პატარა რაღაცაც კი ძალიან ბევრს ნიშნავს. კი, მათთვის ხო, მესმის. თეო, მითხარი, მაღაზიის მისამართი, როგორ უნდა გიპოვოთ ინსტაგრამზე, ფეისბუქზე, სოციალურ ქსელებში, ანუ როგორ მოგაგნოთ მომხმარებელმა? უშუალოდ ჩემი ბრენდი არის ნოუანი, ჩაწერთ თუ არა ინსტაგრამზეც, ფეისბუქზეც, შეგიძლიათ დაათვალიეროთ, Made in Georgia წერია და ამით მიხვდებით, რომ აუცილებლად ქართულია და აქ დამზადებული პროდუქცია. უშუალოდ ამ წუთეს შოურუმებს ვიწყებთ და ეხლა დაახლოებით რამოდენიმე დღის წინ დავასრულეთ გალერეა თბილისში და ვიწყებთ მერანსა და სიტი მოლში საბურთალოზე და ისევ გარდა. ანუ ფართოდებით, ეს არ არის ერთი მაღაზია გაიხსნა და მორჩა, ეს არის მთელი ქსელი, ხო? კი, ვცდილობთ და ბათუმში ვარ ამ წუთას კიდევ ბათუმი მოლში გორგილაძეზე და ხოთაშერის იქაც უკვე უცხოელები ძალიან ძალიან მომატებულია და ძალიან დატვირთულია და ყველა ნორმალურად მუშაობს. ყველა ბედნიერია. კი, და მაქსიმალურად ვწუხდებით რომ ხოლმე მე არა, ყველას ხელი შევწყო ამ ხრივ და განვითარდნენ. ონლაინ მუშაობაზე მითხარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მათ შორის მეც მეზარება ხშირად სახლიდან გასვლა და მარტო იმას ვათვალიერებ და ყიდულობ, რაც თქვა ტელეფონში მხვდება. რამდენად აქტიურია თქვენი გვერდი, რამდენად იდება ყველა თქვენი კაბა თუ ლუკი, ხო, ანუ მომხმარებელ რამდენ შეუძლე ყველა ის სიახლე ნახოს, რაც იქმნება. კი ბატონო. და ასევე ქართული დიზაინერების გვერდიც მაინტერესებს თუ რაც შეეხება ონლაინ გაყიდვებს, რა თქმა უნდა, გვაქვს თბილისის მასშტაბით უფასო საკურიერო მომსახურება და თუ საშუალება იმ დღეს ვაწვით თუ არა და მეორე დღეს და ძალიან დატვირთულები ვიყავით პანდემიის პერიოდში, ფაქტურად სრულად ონლაინ ვიყავით გადასულები და ანუ უკვე მომხმარებელიც მიჩვეული იყო რომ აუცილებლად ონლაინ უნდა შეეძინა და ზომებს როგორ აი ვაძლევდით იმის უფლებას რომ ორი დღის განმავლობაში გადაეცვალა თუ რაღაცა ვერ მოიერგებდა კურიერი უკან წამოიღებდა და ახალ ზომას მიუტანა და ცოტა საწოლებელი იყო და ამ შემთხვევაში უკვე რაც პანდემია დასრულდა და უკვე მაღაზიები გაიხსნა მოვლები ჩოლებრო ჩოლ რეჟიმში მუშაობენ ძირითადად მაინც კი არის ონლაინ შეკვეთები და უკვე ნუ უცხოეთში რა თქმა უნდა ონლაინ გზავნით და მუდმივად ონლაინ არის შეკვეთები და უკვეთავთ უშუალოდ უკვე ქართულ მომხმარებელს მაინც ურჩევნია რომ ადგილზე მოვიდეს ხოლმე იქვე მოისინჯოს ზომას ზუსტად შეარ ჩვენც ურჩევთ ხოლმე რომ ადგილზე რომ ზომის ტემის არ მოხდეს კი იმიტომ რომ კაბა ცოტა მორგება ჭირდება რაღაც ცოტა მორგება არა კაბა ჭირდება მორგება ჭირდება და ჩვენ მიწმეტეს გამოსასულად როცა ყიდულობენ და ასე შემდეგ თავიანი ფეხსაცმელებით მოდიან ახლა ის არის ბანკეტების პერიოდი მოგვაქვს ყველაფერი და იქვე არჩევენ და ფერებს უხამებენ და ასე შემდეგ. ნაჭერი აუცილებლად თქვენი უნდა იყოს, არ არის ისე რომ თქვა ნაჭერი მოიტანოს მომხმარებელმა და თქვენი დიზაინით, თქვენი კერავით შეიკეროს. კი, გვაქვს ხოლმე ესეთი გამონაკლისების სახით, როცა თქვა რაღაც კონკრეტულად ჩვენი კავა უნდა უბრალოდ აი ამ ქსოვილით და თუ გვაქვს რა აუცილებლად უკეთებთ, მაგრამ ძირითადად ყოველთვის გვირჩევნია რომ ჩვენი ქსოვილი და მაქსიმალურად და პასუხისგებელი მე ვარ ამ შემდეგ ამ ყველაფერზე და მაქსიმალურად ვცდილობ რომ აი რომ მივდივარ თურქეთშიც იქნება თუ აქ იქნება თუ სადაც ვიყავ მაქსიმალურად განსხვავებული ქსოვილი შევარჩიო, რაც არ არის ესე რომ ვთქვათ გავრცელებული ძალიან და აი ამითიც ვცდილობთ რომ ჩვენი განსხვავებულობა და
ინდივიდუალიზმი გამოვაჩინოთ როგორც მოდელში, ასევე ქსოვილშიც და ამხრივ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ მე პირადად ქსოვილს ნამდვილად. რამდენად მარტივია შენ, როცა შენი საკუთარი საწარმო გაქვს, ასე ვთქვათ, მაღაზია გაქვს, ქმნი ახალ-ახალ მოდელებს და ამ დროს თან ქართველი დიზაინერების შოურუმებს ხსნი. რამდენად მარტივია ამ ორი საქმის ერთად? ხო, საკმაოდ რთულია, საკმაოდ დაწვირთულია, ანუ იმიტომ რომ ეს ისეთი სფეროა, რომ მუდმივი ყურადღება სჭირდება, როგორც ატელიე, ისე. ხო, ანუ მე ვიცი რა არის კაბი შეკერო, იქ უნდა უყურო ეს ესე არა, ეს ისე არა და აი როგორ ასწრებ ამ ყველაფერს. კი და ძალიან შრომატევადია, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მეხმარებიან ამ ყველაფერში და ვინაწილებთ ესე რომ თქვათ ამ ყველაფერს და რა ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებული და კარგი პერიოდი გვაქვს და მგონია, რომ აი თვითონ ქართველებიც, უცხოელებიც, კიდე უფრო მეტი მომხმარებელი იქნება ქართული პროდუქციის მიმართ, უფრო გაიზრდება თვითონ ახალი თაობაც, უფრო კიდე უფრო ნიჭიერი და ნიჭიერი წამოდა, მგონია, რომ ამ სფეროს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და ვფიქრობ, რომ სახელმწიფოსაც რაც შეუძლია ამ კუთხით მაქსიმალურად უნდა იყოს ამ ადამიანებზე დახმარება, იმიტომ რომ ამდოდ იმდენ შრომას წევენ, რომ და უფასდებოდეს, ვფიქრობ, აი გარკვეულ მოლებში მე რომ შემეძლოს მაგალითად რაღაც ადგილს გამოუყოფდი კულტურის სამინისტრო და რაღაც კონკრეტულ, სადაც მხოლოდ ქართული პროდუქცია იქნებოდა, აი ვისაც თქვა საჩუქრად უნდა წაღება და მუდმივი უნდა ისეთ რაღაცებით ძალიან დავტვირთავდი, რომ ამ ხალხმა თავისი წარმოებული პროდუქციის რეალიზება შეძლოს. იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი და კარგი თაობა წამოვიდა, ვინც ამ ქმნის ამ საოცარ ლუქებს. კი და სხვათაშორის მინდებოდ ხრა ახალგაზრდებს, რომ ეხლა მე თვითონაც გადავედი შემდეგ ტურში და ვარ მოლდივში, აი ძალიან კარგი პროექტი აქვს აწარმოე საქართველოს, სახელმწიფო დაფინანსება არის, რომელიც აი უშუალოდ ეხმარება დამწყებ დიზაინერებს, თუ უკვე რომელსაც უკვე აქვს თავიანი პატარა ატელი, უფრო გაფართოვდნენ, ან ვისაც არ აქვს უნდა დაწყება რაღაც აფინანსებენ და დაახლოებით 30-40 ლარი. ანუ თუ რამე გინდა, შესაძლებელია რომ გამოვიდეს, ხა? მე ყოველას ვურჩევ, რომ აი აუცილებლად თუ გიყვართ ეს სფერო, მოგწონთ და თქვენთვის სიამოვნების მიმჭებელია, არის დროს არ დაყაროთ ფარხმალი, იმიტომ რომ აუცილებლად რაღაცა გზას აუცილებლად გამონახავთ, რომ მიხვიდეთ იმ გზას და ადგედა წარმატებას და მიხვიდეთ. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ სად მაქვს მაგდენი ფული, ან მაგდენი შესაძლებლობა, ან ის, ან ეს. მე ვიცი ერთი გოგო, რომელმაც დაიწყო კაბების შეკერვა, არ ვიცი, თავის ერთ პატარა ოთახში, ერთ პატარა საკერავ მანქანასთან ნაჭრებზე დადიოდა ლილოში, მოქონდა იქ რაღაცებს ერავდა, მოკლედ დღეს ის ძალიან წარმატებული ადამიანია, ძალიან მიხარია რომ ასეთ ადამიანებს ვიცნობ, იმიტომ რომ და ელოდება ახლა უკვე კაბებს კერავს თავის საწარმოში და ნაჭერს ელოდება პარიზიდან, ამიტომ ყოველთვის როდესაც რამის გაკეთება გინდა, ის აუცილებლად გამოვა, უნდა მთავარია. მე ვფიქრობ, რომ სურვილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის საკმარად მნიშვნელოვანია. მონდომება და სურვილი არის ეს ორი რამე, ისეთი რამეა რომ ადამიანს ყოველთვის ჭირდება. თეო, შრომა აუცილებლად ფასდება. სამომავლო გეგმებზე მითხარი, რამეს გაფართოვებას ხომ არ გეგმა ქართველი დიზაინერების გარდა, შენი საკუთარი მაღაზიის გახსნა? დიახ, აი ზუსტად ამაზე მინდოდა ეხა მე თქვა, რომ მეცველოდები რაღაც გადავედი შემდეგ ტურში და გრანცველოდები სახელმწიფოსგან დაფინანსებას და ძალიან მიხარია და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი პატარა ატელი უფრო გავაფართოვო, უკვე ცოტა კორპორატიული შეკვეთების აღებაც შეუძლო, არის ძალიან ბევრი თქვა და აი ბანკები, ანუ რესტორანი ძალიან ბევრი, სადაც სურთ დაკვეთა რაღაც პროდუქციის დიდი რაოდენობით და შემდეგ უკვე ამ სფეროშიც გადავიმეცხლებ, როგორც ესე საწარმოო რო ამუშავო, ეს არის ძალიან დიდი ჩემი სურვილი და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის უშუალოდ უკვე ფეხსაცმლის წარმოება. ახლა არ გაქვს ხომ ფეხსაცმლის? ძინა ზაფხულს გავაკეთეთ ძალიან საცელი პატარა კაფსულო კოლექცია, რომელიც ძალიან მალევე გათავდა და შემდეგ როგორ არის იცით, როდესაც რაღაცა ამას აკეთებ, იმდენად დიდი დრო მიაქვს, რომ აი ორივე ერთად ხო ძალიან რთულია და
შესაბამისად თუმცა ვცდილობ რომ ეხლა მაქვს უკვე იმის დრო რომ ამ ეს სფეროს შემოვითვისოთ ესე რომ თქვა. მე მინდა წარმატება გისურვო, მინდა რომ სულ ასეთი წარმატებული იყოს ყველა ქართველი დიზაინერი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნიჭიერები ხართ. ჩვენი სტუმარი იყო თეო ღალაძე, ნო ვანის დამფუძნებელი, სულის ჩამდგმელი. მოკლედ მიადევნეთ თვალი Facebook-ზე, Instagram-ზე და გაგაკვირვებთ საინტერესო სიახლეებით. მე კი რეკლამის შემდეგ უკვე ბახვა ბრეგვაძესთან ერთად დაგიბრუნდებით.